ვაგრძელებ ფულიშვილ ჯეტია ხუჩი და აი ვინც ეს გააკეთა, ხალხო გპირდებით რომ წარრედუაზღუვინებ ყველაფერს. არ ვიცით ეს ვინ გააკეთა და წინა ვიდეოს ვინც უყურეთ კარგად გეცოდინებათ რომ ვიღაცეებმა არა, კარტელის ხალხმა. აი აქ ვიღაცის გვამები დადეს და ზედ დააწერეს მომდენო CG იქნება. თავხედები ბიჭო ქართული წარწერით თო? რა წერია იქ? მამე ჩვენ აქ ცოტა ეს იყო ძალიან შტორმი რო ჩამოვედით გუშინდელ ვიდეოში და კარტელ დელ და იქ რაღა წერია არ ვიცი. ბიჭო გადაობ საცოდავები თო CG კაი ჯანდაბას რა, ანუ CG ცოცხალი იქნება დიდი ალბათობით, იმიტომ რომ შემდეგი CG იქნება უწერია, მაგრამ ამ ხალხს ბიჭო ოჯახი არ ყავდა? ხალხო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაიჭერეთ subscribe ღალს უეჭველზე უეჭველი, რომ CG-ისთვის ყველაფერი გავაკეთო და მარტო ამ ორი ადამიანისთვის ვიძიო ჩური რა. ცოდოები რა. არ ვიცი მართლა, არ ვიცი რა ვთქვა, რა ქვია ამ საქციელს თქვენ ნუ დაწერეთ რა. სადიზმი ძმაო, სადიზმი. კაი ბიჭებო, ესენი მერე სადმე გავიყვანოთ, დავასაფლავოთ და წამო აბა ერთი დაბლა სასაფლში ჩავიდეთ, იმედი მაქვს იქიდან არაფერი არ აუღიათ, მაგრამ აქ აშკარად ვიღაცები იყვნენ ბიჭო ჩამოსულები, იმიტომ რომ ამას ესე ხო არ დადებდნენ. დაიძე და სულ კამერები არ არის? მამეთ ბიჭო, კამერები კი არ შემიმჩნევია თო. არის კამერები თო. კამერები არის ღადაობ? ბიჭო, მაგის ხო უეჭველი გავიგებს მაშინ ვინ იყო რა, მაგიდან მივაგნებთ იმას ვინც ესენი აქ დატოვა. ანუ სიდიზე იცის იმ ტიპა ყველაფერი რა. მაგისთვის ასევე ფული არ არის აშკარად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იცის რომ ჯილდო გვაქვს ხა 50 მილიონი დაწესებული და მაგაც არ ჩნდება. და აქ მოვიდა ესენი დატო. ვინ არის ესეთი თო? ან კამერები საიდან გავიგოთ? აი კამერების პაროლი საიდან გავიგოთ თო? ავგუსტინი მკვდარია. ავგუსტინის დაცვის უფროსი დაცვა და ყველა მკვდარია. მაგიშვილები არიან მარტო გადარჩენილები. ეხა მაგიშვილებს რო ეს უთხრათ, ხო იცი არ გამოვა რა. მაგიშვილებს დღეს თუ არა ხვალ მაინც მოგვიწევს ყველაფრის თქმა. კაი, წამო ჩავიდეთ და კამერების შესახებ გავიგებთ. არა, ბიჭო, სიჯიზე უეჭველი სერიოზული ამბები ატყდება და ეს თუ ეხლა ვეუყოვნოთ 10,000 ლაიქს, რომ ხვალვე დაიდოს მომდენო ვიდეო და საიდან იყო ბიჭო ის დაბლა ჩასასვლელი აქედან? მაგედან ხომ გონი? დიდი სახლია, აჰა, всё, აი აგერ აქედან. იმედი მაქვს განზეულობა აქ არის, მაგრამ ფაქტია ვიღაცა ბიჭო აქ არის, ან იყო რა, რომელმაც ეს გააკეთა აქ. კუნძული გვაქვს კარგად დასათვალიერებელი და ძალიან დავსველდი. აჰ, რა კაია ცოტა ჩახუთულობა. აუ აქ რა ეს იგრილია. არა კი განცი აქ არის, აი ეს ირმის რქები რაღაცე, რა ვიცი, ეს ვის ნახატია, ვანკუგი რა ვიაგდევს. მაგრამ რითი წავიღოთ? რატ ყველა ჩამოვიყვანეთ ის ტრაილერები თო. ყველაფერი აქ არის ვაფშე, აი ოქრო რაღაც ის ეს აქ იარაღები, რავი, გაიგი აქ ერთი მილიარდის განძი მაინც იქნება რა, რა მე თუ მკითხავთ. ეხლა მთლა მილიარდი ვერა, მაგრამ ცოტა არ არის რა. ბიჭებო, მოკლედ ეხლა იცი რა ვქნათ? აბა. მოკლედ ესენი თქვენ ზევით აიტანეთ. მე წავალ და ტრაილერს მოვიყვან და დავტვირთო ტრაილერი, ხო მაინც დასატვირთი გვაქვს არა? მართალი ხარ, პრინციპში მაშინ გააჭერით, ჩვენ ამ ზევით დავალაგებთ და მერე მივხედოთ რა. კაი, მაშინ აიტანეთ ესენი თქვენ და მოვალ რა მე. დავაი დროებით. ნახე აქაც რამდენი განძი არა, შეიძლება მილიარდს დაარტყას თო. აა და ხო, ესენი გადაყარეთ რა. რა? რა დაი ეს, ანუ ეს არაფერში არ ჯება, მორალი არაფერი არ გააჩნდა ამ ხალხს იმენა რა. ყველაფერი გადაყარეთ რაღაც ესეთი რაც შეეხება რა. კაი ძმაო, მაგის ფული ჩვენ არ გვჭირდება. არა ძმაო, ვინც მაგის ფულს ხელს მოკიდებს, მე მაგის კიდე თამაშიც და იქაც კიდე რეალურ ცხოვრებაში რა. დავაი წავედით. ნუ წავედით რა, მამე, წავედით და პრინციპში აქ ვიხა ცელისი აყენი. აი კი, ბარი ცელისი წავალ რა. მეზარება მეშვიდე სერიით სიარული და როგორ შემეცოდა ის ორი ტიპი თო, მოკლედ რა და ხო, CS:GO ფასზე ვახ. არ მინდა ძმა ეს რადიო. აუცილებლად გაიარეთ რეგისტრაცია რომ მიიღოთ ერთი უფასო кейსი სანამ აქცია არის. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთწამი. ვახ შენი. უფასო სკინი ხო არ უნდა აქვინო სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი кейსი რენდომად უფასო, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკი. გადი ძმა, გაეტი აქედან, მოდი ამათ გვერდი ავაროთ ეს ერთხილა და წავედით. დავაი, ერთი სანოსი მიდი. არა, ეს მანქანა არის ჩემი ძმაო რა, ნახე რა სტატის. თამთრიანი კონსოლი ჩვენია უკვე, რაც გინდა აკეთე, მიდი კონსოლზე, სულო, გულო, რაც გაგიხარდება. ვინმე რამეს გეტყვის თუ რა, მაგრამ აქ დაცოყოს მალე საშუნდი თო. აქ რა არის, პატარა თვითმფრინავები. ამით ამ ცელისი წასვლას, ამით ხო არ წავსულიყავ. დავაგდე მოდი ამ ცელეს აგერ და ამას გავტესტავ, იმიტომ რომ ეს მაინტერესებს როგორ დადის და აუ, აქ ვინმე რეკავს ახლა თო. გისმენთ? ფრანკლინ, როგორ ახარ? რომელი ხარ? მაიკლი ვარ ბიჭო, მაიკლი. კარგად, მაიკლ. თავად როგორ ახარ? რა ვიცი როგორ ვიქნები. ნახეთ ის თქვენი ძმაკაცი? არა, ჯერ კიდევ ვეძებთ, გაიგე შენც? გავიგე რა და. ისა ფრანკლი შენი ნახვამიდა რა. რა ხდება ხო მშვიდობა, რამ შეგაწუხა? ჯერ რაღაცა პრობლემები მოქვს და მეთქი ნახავ რაღაცა ველაპარაკები თქო. კაი, მე დღეს არ ვიცი გნახავ თუ არა, მაგრამ მოვალ რა უეჭველი. გთხოვ რა შეესწათი დღეს ვერა, იმიტომ რომ ძალიან სასწრაფოა რა. და რა თემა ეგეთი ვერ მეტყვი ტელეფონზე? ვერა, აუცილებლად შენთან უნდა მოხვიდე რა. აა, კაი, იტუქში მაშინ მე დღეს ჩამოვალ, მაგრამ ბიჭო, მე ჩემი პრობლემები მაქვს რა, თუ რამე სერიოზული არ არის, ნუ ჩამომიყვან რა. არა, ეხა მაგის გამო არ შეგაწუხებდი რა. კაი, ჩამოვალ დღეს ვეგნახავ. კაი, მერით მახარ. რა უნდა ეხლა ამას კაი კიდე რა. რა პრობლემა ამას აქვს ეხლა ამ ხელა მილიონერი კაცია და დავაი წავედით აბა. სადი ძმა, მიდი, აფრინდი. მიდი ძმა მოგეშინი, აფრინდი. აუ ეს რა, კაი რაღაცაა თო. ვახ, ეს. რა ჯერს გადაფრინავს? ერთი ზღვას გადავალოთ თვალი. აქ ხო დაბლა ის მაინები და რაღაცები იყო. კი, აქ დაბლა რაღაცები იყო და ეგენი მერე დასათვალიერებელი გვაქვს, იმიტომ რომ შეიძლება კატერებით რო შემოვალთ აფეთქდეს და მაგათი განეიტრალების კოდები და რაღაცები კიდე არ ვიცით. ეს პატარას ვითფრინავ ბიჭო, რა კაი აგერ სახლიდან აქ აეროპორტამდე მიხვალ რა, მანქანით რო არ ვიარო, მშვენიერი რა. ამას გამოვიყენებ ხოლმე რა წინა დაწერეთ კომენტარებში როგორი იდეაა. რა ვიცი, ეს კაი. ჩვენი რაღაცა პატარას ვითფრინავი არის, აი ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე მიხვალ ხა ტარება ვიცით ხა თვითფრინავის. ვახ, ჩვენი თვითფრინავი რატოა შემოტრიალებული? დიდი ალბათობით რაღაცამ გაჭედა. კი, გაჭედა ალბათ რაღაცა, იმიტომ რომ ეს თვითფრინავი ესე არ უნდა იყოს აქ. ჩვენ აშკარად სხვანაირად დავაყენეთ გუშინ და ვახ! რა ჯანდაბა მოხდა თო? ფრანკლი როგორ გადარჩი არ ვიცი ძმაო, მაგრამ მე მეგონა გავიტანდით ამას. ხადაო, ფუ შენი კაროჩე რა. შევედი აბა შიგნით. რა ჭირს აქ თვითფრინავს თო? რანაირად გაჭედა ესე კი, მაგრამ. აჰა, როგორც ჩანს გარედან, შორიდან რაღაც ტექსტურებს ქონდა გაჭედილი, მაგრამ it's okay, მშვენივრად დგას აგერ ჩვენი თვითფრინავი, ეს ურალი, ნუ ურალი მომენტი ხარ არ გვჭირდება, ამ მანს წავიყვან, რომ ამ მანში ჩავცალოთ თუ ურალი იყოს. არა, ურალს წავიყვან და ურალში ჩასვლა ჯობია ახლა რაღაცების, იმიტომ რომ რო რამე ამ მანში ესენი ვერ ეტევიან და ამით წავალ რა. თუ ეს იყოს, მოდი ჯობია იყოს ეს რა, ამით წავიღებ, შევაგდებ ჩიგნით და რა ჩაეტევა რა, დავაი წავედით. თან რო რამე და მეორეს წამოვიყვან აქეთ კი არა და მოვალ, ამასაც წავიყვან და ამასაც ჩავტევთ მოკლედ, ნუ არ არის პრობლემა რა. ნეტა-მეტი პრობლემა არ ქონდეს ახლა ჩვენ ამ ეპიზოდებში და არ მინდა არაფერი და სიჯი უნდა ვიპოვოთ უეჭველზე უეჭველი, ალბათ ხვალ ან ზეკინდელ ეპიზოდში უეჭველი ვიპოვი, ეს ვიდეო დღესვე 10000 ლაიქზე თუ ავა და აუცილებლად დააჭერეთ ლაიქ და subscribe-ს, ნუ subscribe-ს პირველ რიგში რო არაფერი არ გამოგრჩეთ რა. დავაი გაიღე ძმა კარი, ეს კაი აქ სენსორებზე რო აყენე აქედან გადიხარ ჩვეულებრივად. გაიღე, მიდი, დროზე. აბა აქ მთებში თუ ავა ეს. მინი ოფროუდი. კი ძმაო, რასა რაო, ყველგან მიდის ნახე, აი პროსტა არ არსებობს დაბრკოლება, რომელსაც ეს მანქანა არ გამოუმკლავდება. ამაში ხედით. ადი ძმა. წავიდა. მიდი. ვახ, ვერა. მიდი, წავიდა 1 2 3, go. ეგ არის ავიდა საღოლი მენა, გიჟი მანქანაა რა. აქ რა ხდება თო? აი ეს ვისი სასაფლაოა? ამ კუნძულის სასაფლაოებიც არის? ეს არ ვიცოდი. ეს ვისი სასაფლაოა თო? არ ვიცი, ალბათ რავი აქ ვინც გარდაიცვალა ეგენი დამარხე, ეს რა ვიცი, რას გაიგებ რა. ამ კუნძულზე ძალიან ბევრი რაღაცა აქვს კიდე აღმოსაჩენი, აქ რაღაც ახალი საფლავები. აქაც ეს რაღაც, ნუ კაი ჯანდაბას რა წავედით რა, არ გვეხება ეს ყველაფერი ჩვენ, ნუ ძველი გაკეთებული აშკარად ახალი არაფერი არ არის, ამიტომ მშვიდად უნდა ვიყოთ, მაგრამ ეს კუნძული კიდევ ბევრ რაღაცას მალავს ჩემი აზრით და დაწერეთ კომენტარებში თქვენ აზრით რა შეიძლება ამ კუნძულზე ხდებოდეს, რა შეიძლება იყოს დამალული და აქ ეს კუნძული უბრალოდ არ ამგონია რომ მხოლოდ ავგუსტინის რაღაც სამფლობელო და თავშესაფარი ყოფილიყო რა. უფრო სხვა დატვირთვა მგონი ამას ჰქონდეს. ოკეი, ჯანდაბას მოვიყვანოთ ეხლა ეს ჩვენი პირველი მანის ვახ, შემოვასრიალეთ ჩვენს აი ავანგრიე ყველაფერი რასაც ქვია რა, ჩვენს ტერიტორიაზე დავაყენოთ აქ და აჰა, ეს გვამები გაიყვანეს ბიჭებმა აქედან. როგორც ჩანს რა დავრეკობა ერთი. ო, რა შვებით? რა ბიჭო, მოკლედ ესენი ამოვზიდეთ რა რაღაცების ზევით რაღაცა გვამებიც გავიტანე და მოიყვანე მანქანა? ხო, მოვიყვანე, საწაიყვანეთ ეგ საცოდავები. რა ვიცი, იქით რაღაც მიწას ნახულობ და ჩავმარხავთ რა, მაგაზე რომ დაიწყო და დაველოდები? ბიჭო, არა მე ქალაქში ვარ უეჭველი ხა წასასვლელი რა. უჩვენოთ ხომ მშვიდობა? ძველმა ნაცვლმა დამირეკა ერთი რა სიჯი კი იცნობდა მაგას მე და სიჯი ტუალეტში უვარდით ერთხელ. რა ქენით? არაფერი რა და ქალაქში ვარ წასასვლელი, მოკლედ თქვენ ეს მანი დატვირთეთ, მეორე ურალიც მოიყვანეთ, ისიც დატვირთეთ. ემ ბოინგთან ტყუილად არ მივიყვანეთ, იმიტომ რომ ის ბოინგი არავე ალბათ უნდა დავშალო და ჩავაბაროთ აწენ, იმიტომ რომ ვერ დავძრავთ. რა პუნჩი? შანსი არა ძმაო, გაჭედილია ხეებში, ის ვერ აფრინდება იქიდან რა. ოი, ტეხავს. კაი, მაშინ მაგას დავტვირთო და რამე მოიფიქრე რა. კაი, რამეს მოვიფიქრე, მე ან წყალქვეშა რაღაცას დავითრე, რომ ესენი დავაყენოსეთ, რავი, აზე არა ვარ, დაწერეთ კომენტარებში როგორ შეიძლება აქედან ეს ოქროულობა წავიღოთ, ანუ არ ვიცი რა. კაი, მოკლედ მიდი აბა. წავედი, მოდი ახლა მე ამ CLS-ი რაღა იყო, მეშვიდე სერიით დავგაზავ სადმე უახლოეს თვითმფრინავამდე, ის თვითმფრინავი კი ამიფეთქდა უკვე თუ არა და აეროპორტში ჩავალ და იქიდან, მაგრამ აეროპორტში რა აყენია? არის კაცო, იქ კუკურუზნიკების მეტი რა არის, დავაი, ოახშენი. დავაწექით აბა. მივამტვრიე ბიჭო, გადაო. კაი, რა ცოტა წეგან არ გავიტანე კაცო, ყოველ ჯერზე კეთდება თავისთვის. მიდი რამე სამე თვითმფრინავი გაიცით რა, რამე არ აყენია ეხა ამ კუნძულზე დავიჯერო, არა, ეს ერთი პატარა აგვიფეთქდა აქ, აი ჯანდაბას. მიდი, კიდე რაღაცა იქნება ხა დარწმუნებული ვარ სადმე. ხო ეწები რა, მიდი რა, აქეთაც არაფერი, არც აქეთ ხო? არსად არაფერი, კაი რა ბიჭო რა, ყველა კარტელი ბიჭო, აი ეს კარტელის ხელწერა ხო ქონდა იმას. ფაველებში მოგვიწევს ჩასვლა რა. ბრაზილიაში მოგვიწევს ჯეტიახუთში რო წავიდეთ. დაწერეთ კომენტარებში წავიდეთ თუ არა. მაგრამ შური უნდა ვიძიოს, მაო ვეჭველი წასულები ვარ ბრაზილიაში, ამიტომ ავიყვანთ ეს 10000 ლაიქ, ვახ, ლაიქზე რო მალე ჰა? წამოხვალ ჰა. ლუკა იძახის ექიდან წამოვალო მეცო ბრაზილიაში. ქარქაშაც აქ არის. შენც მოდი ხარ? ქარქაშაც მოდით ბრაზილიაში. ხარ არა შუ მაშინ მაგათი არხებიც გამოიწერეთ, რომ წამოყვნენ ბრაზილიაში რა, იქ ფაველებში. ჩიკიტას. ნიკიტას. ბიჭო, თვითმფრინავი რამე არ აყენია, რითიც შეიძლება წავიდე, რა იყო, ჩემი ის ერთი ცალი იყო და ისიც ავაფეთქე რა, უბედურებაა. მომიწევს აქ პატარ-პატარ თვითმფრინავების ყიდვა მე ვატყობ. რაც ისეთი სუნი დგას და ისეთი პირი უჩანს ამას. მოვედი უკვე ძმა აეროპორტში, აღარ მინდა არაფერი, კაი. არც აქ. ერთადერთი პატარა თვითმფრინავი იყო კუნძულზე და ეგეც ავაფეთქე, რანაირად მოვახერხეთო? იმხელა ბოინგი დავსვი და პატარა თვითმფრინავი ვერ დავსვი აეროპორტში, ჩემი კაი. არც აქ არ არის რამე. აუ, ჩემი გავიჭედე ბიჭო ამ კუნძულზე. ბოლო შანსი იქით მაინც ეყენოს რაღაცა. კაი ბომბდამშენები კი აყენია არა და აგერტო, რას ვირჩი მაგას. და აი აგერტო, კიდე კაი გადავრჩით. მაგ ბოლოში მაინც ყოფილი ერთ ცალი დაყენებული რა. ჩვენი დიდი თვითმფრინავი ეყენოს იქ მაინც აზრი არ აქვს. ეს მგონი ადრე ეპიზოდებშიც მახსოვს აქ რო ეყენა ხოლმე. დავაი, გაგვიმართლა. ესეთი პატარა თვითმფრინავები საყიდი გვაქვს რა, როგორც წეგან თქვი, გადასაადგილებლად დავაი, დავგაზეთ ეხლა. მაიკლს გაიგე იქ რა უჭერს, იმიტომ რომ ეგრე რო გვიბარებს თან იცის რა თემებზე. აუ რა, კარგად. ვახ, არა ვაფეთქ. ვახ, შენი. მეღადავები ერთ ვიდეოში ორი ავიაკატასტროფა ვის გაუგია და ძაღლის ბედი აქვს ფრანკლინს, იმენა ორივედან მოვასწარე გადმოხდომა. აი ხარ ჯანდაბით გავფრინდეთო. აუ გეხვეწები ოღონდ ეხა ანგარში მაინც იყოს რაღაც დაყენებული. რა იყო ბიჭო? ხამის პირველი საათი მომეტი ხლა ამ ვიდეოს რო ვიღებ და მეტყობა ვეღარ ვატარებ უკვე თვითმფრინავებს. ამედი ხა ძმა გეხვეწები ანგარში მაინც იყოს რაღაცა დაყენებული და არ მინდა არაფერი ეს ტანკები ვის რა ჯანდაბად უნდა აქ თო ნახე რას გავს. ვარ გადაობა, აი ძმო, აუ აქედან დაკეტილია ბედი მესმის. რაღაცა ფრთა დავინახე აქეთ. შეგენაცვალე რა, მთელი კუნძული მოვიარე, ვერაფერი არ იყო და აგერ აქ გავაძრე ერთი არა, ორი კაი თვითმფრინავი და იმედი მაქვს ეს მაინც ჩამიყვანს ქალაქამდე რა. მედე ჩემო ბიჭო დაიქოქე. ნუ მამეთ ეს ჩამიყვანს ქალაქამდე კი არა, მე ჩავიყვანი მედია ქალაქამდე. წამოვედით ესე ფრთხილად. ნახე, ეგრევე გავარტყი აქ რაღაცას და წავიდა. მიდი, აფრინდით დახურე შასი. წავედით, всё, აღარ მინდა აქ ხა ტრიუკები და მარყუჟები უკვე, всё. დავაი, დავაწექით. რა მიკვირს იცით? აი ჩემ კუნძულთან ახლოს რატო არის ამერიკის შეერთებული შტატების რაღაც ეს სამხედრო ლაინერი აქ რო დგას. მე ტყუილად არ ედგება ბიჭო, რაღაცისთვის ემზადებიან. თან ხო გავიგეთ რომ სიჯი შეიძლება რაღაც სამხედრო ბაზაზე ყავდეთ. საინტერესოა, დაწერეთ კომენტარებში რატო შეიძლება ედგეს ეს აქ. საუკეთესო კომენტარის ავტორს კიდე რა ვიცი, დავასაჩუქრებთ რა. დავაწექი ხალ ქალაქისკენ. რა ხდება ტო? რა მოხდა დედას პიცა ვარ? აუ გეხვეწები იქამდე მაინც მივაღწიო. რა მოხდა ტო? ჰაერში რა პონჩი ამიფეთქდა ბიჭო თვითმფრინავი რა ხდება დღევანდელ ვიდეოში გამარკვიეთ რა? აუ გეხვეწები იქამდე მივაღწიო რა და მერე იქ შეიძლება რაღაცა გამიმართლოს, მაგრამ არა იმენა ეხა ცურვით მომიწევს იქ მისვლა და ახ. დამერხა იმენა. კაი რა ბიჭო, დღევანდელ ვიდეოში ღამის პირველ საათზე რე ჭალიჭობს შემი. დაგაზე ფრანკლინ, დაგაზე რა. პროსტა ეხლა მთავარი იცით რა არის, აქ რო ავალ, როგორ რაღაც ისე შევიპარო თვითფრინავებთან, ისე ვით რო აყენია რა. კიდე კაი ეს აქ აყენია, რაღაც ისე ამათ ხო არ მესროლეს ვაფშე რა აკეთებ. თავის პონჩი რატო აფეთქდა ვაფშე თვითფრინავიტო? თეკო მონტაჟისას ეგ კადრი მაინც ჩამივსვი აფეთქების უეჭველი, დალუცროსო და მაგას მე ამოვჭრი მერე. აქედან ვერსად ვერ ავდივარ ძალიან ცუდი ჯერჯერობით არა. ბიჭო რაღაცა მიტოვებულ გემს გავს ეს, წინაზეც აქ არავინ არ იყო, პროსტა აგვიკიდე პოლიცია. მათ სულები რო არიან, ხო იცი, აი მიტოვებულ რაღაც ბერმუდის სამკუთხეში გაჭედილი გემები რო არიან, ეგეც გავს რა. დავაი ძმო, შემოცორეთ აგერ შეგნით და იმედი მაქვს აქედან ავალ, ვახ, მაგარი დროპი მისცა FPS-მა, მაგრამ არა უშავს. მიდი, იარაღს ავიღებ ყოველ შემთხვევისთვის. ვაუ. ძერსკი ტერიტორია არის ძმო, მაგრამ არავინ არ ჩანს. აქედან ზევით ვერ ავალ. არა, ეს სხვა ადგილია. რა ადგილია ვაფშე ესა თო? აი ეგ არ არის. თუ აქედან უნდა ავიდე, ვეღარ გავიგე უკვე საიდან უნდა ავიდე ზევით. აი აქაც არის რაღაც. მიდი რა. არა, აქედან ისევ უკან გამოვდივარ. მე ოღონდ მეორე სართულზე. მესამეზე ვერ ავალ. აუ ბიჭო, რა გინდა ამდენი ლაბირინთები პირდაპირ ერთი კიბე მიამაგრე რა თვითონ რანაირად იგებენ კი, მაგრამ ზევით ასასვლელს. აი არის ეგერ პრინციპში კიბე. მაგრამ აქედან სად გავალ? ვინ იცის, აი აქედან შემოვიდით აქ, ხა ისევ აქ გამოვიდით. კაი ბიჭო, რა იყო თოს რანაირად ავიდე ზევით? რატო არ არის ამ გემზე არავინ თო? ტელეფონი არ იჭერს? სარი არავისთან არ გადის ხატაო. ცოტა რაღაც უცნაურობასთან გვაქვს საქმე. მიდი აქედან მაინც შევიდეთ სადმე. ბიჭო, რეებს ვაკეთებ თო? გადი ძმა აქედან, არა, აქედან ვერ გავდივართ, ვერც აქედან ხო ვერა. აქედანაც ვერც ვერ გავდივართ. გავიჭედე. აქედან სად გავდივარ? არც პროსტა კრუგებს ვრტყავ. ხადაო ბიჭო, ეს რა ჯანდაბა ხდება აქ? თუ ან რატო არის ეს გემი ესე შუაგზაში? კი არა და ზღვაში. ზევით რანაირად დავიდე ბიჭო, კაი, რა კიბე არა გაქვთ რამე? დაიცა აბა ერთი ამას დავეტაკო და სად ვარ? აი всё, გაჭედილი აქვს ამ გემზე რაღაცას, მაგრამ კაციშვილი არა, რაკეტები, ტექნიკა ყველაფერი არის. აბა ერთ თვითფრინავს ჩავждით. თვითფრინავი დგას, რაც ყველაზე მთავარია, მაგით შეგვიძლია ქალაქს ჩავიდეთ. გავიხედა თვითფრინავი დგას. ცოტა რაღაც ძმა უცნაური ვიდეო კი გამოგდის, მაგრამ რა გავაკეთო ეხლა რაღაც ანომალიურ მოვლენებთან გვაქვს ამ კუნძულთან მიმართებაში საქმე. დავაი დავждეთ ამაში. ნუ ეხლა ეს თვითფრინავი ისე ავიღე, ეხლა ისე ადვილად რა, რაღაც გაჭედილი აქვს აშკარად, ნუ ჰაერში ამიფეთქდა ჩემი თვითფრინავიც. ეს თვითფრინავი ჩათვალეთ რომ Black Mamba-ი არ არის, პროსტა ეხლა თავის გადასარჩენად ვიღებთ რა, რომ ეპიზოდი არ ჩაიშალოს თორე. ვახ. აი კიდე რაღაც დაბლა მიდიოდა ეგრევე. არ ვიცი. ჯირას ნიშნავს, არ ვიცი. ნიტრო როგორ არის? ასე არა, ნიტრო V, არა, V ეს არის. ვა, აი კიდე. რა ხდება თო? ვინმე ამიხსნის რა ხდება და რას ვაკეთებ? აქ. აბა აქ გადავიდე. ამ დღევანდელი ეპიზოდი არ არის. დღევანდელი ეპიზოდი რა არის, არ ვიცი. აშკარად ცაში რაღაც არის. რასაც წეღან რომ მივუახლოვდით. ბიჭო, ცაში დავდივარ თო. What? ერთ წამ. ეს რა არის თო? First person-ს რო თო ვეგირთვება. ცაში არის აშკარად რაღაც, რასაც დავეტაკე. აი, ვერ მივდივარ ფიზიკურად ვერსად, აი. გავიჭედე შიგნით და ვეღარ გავდივარ. ეს რა არის, ბიჭო? ხო არ ღადაობდო, ეს სადა ვარ, დავიჯერო სიჯი უცხოპანიტმა მოიპარეს და რა ვიცი, მეც აქ რაღაც გამაჩინეს, ვერ გავიგე, რა არის ეს? ხალხი დახატულია, არავინ არ არის ნამდვილი. აქაც რაღაც დაჭუჭული მანქანები ხატია. აი first person-ით არა, ჩვეულებრივით ჩანს. ხო არ ღადაო ბიჭო, ეს სადა ვართ, რა ხდება, გამარკვიეთ რა თუ შეიძლება. აქ ვერ ავალ. ადი რა ძმა. ადი მიდი აბა, მიდი. ვერ აქ ვერ ავდივართ. დღევანდელი ვიდეოს სამწუხაროდ ესე გაჩერება მიწევს, რა ხდება მეც არ ვიცი, ტელეფონის არ იჭერს, ხო? არა, აქ დაჟე ტელეფონს ვერ ვიღებ. კომენტარებში დაწერეთ რა შეიძლება ხდებოდეს ამ უპატრონო ეპიზოდში, იმიტომ რომ ხა ამან გამაჭიდინე რასაც ქვია, დავამტვრევ ხა აქაურობას. გადახდი ძმა, აქედან გადახდი. გავიჭედე ამ უპატრონო რაღაც მატრიცაში ვარ, მგონი, რომ მატრიცამ გაჭედა. ანუ ხო მატრიცის გლიჩია რაღაც. კაროჩე რა. მაგრამ მომდევნო ვიდეოში საიდან გავიდე აქედან, ერთ ეგ არ ვიცი. მაგრამ მომაფიქრებინეთ რაღაცა რა.